ქართული ოცნების ვაზის უბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი აბუსერიძე, რომლის შტაბთანაც გუშინ ინციდენტი მოხდა, პროვოკაციაში ნაციონალურ მოძრაობას ადანაშაულებს. აბუსერიძის თქმით, საარჩევნო შტაბთან ღამით რამდენიმე ნაცვამი პირი ქართულ ოცნებასთან სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა. ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ონიანი კი შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმის დროულ გამოძიებას თხოვს და მომხდარში აბუსერიძის შტაბს ადანაშაულებს. დეტალები ნახეთ რეპორტაჟში. ქართული ოცნების ბაზის უბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ირაკლი აბუსერიძის შტაბთან გუშინ მომხდარ ინციდენტში მონაწილე ერთ-ერთი პირი, თენგიზ პაპუნაშვილი პროვოკაციაში აბუსერიძის შტაბის წევრებს ადანაშაულებს. ნაციონალური მოძრაობის ოფისში დღეს გამართულ ბრიფინგზე პაპუნაშვილმა არც ის დამალა, რომ ის და მისი თანაპარტიელი ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. ამბობს, რომ მას თავს 30-ზე მეტი ადამიანი დაესხა და მძიმე დაზიანებები მიაყენეს. ყველა ჩემი მეგობარი, თანაპარტიელი, თანამებრძოლი, ну, субукат насонები ვიყავით. გამოვედით თუ არა მაღაზიიდან, ეგრევე ნაციონალები არიან ამათი დედაც და ცებიც. თენგიზ პაპუნაშვილმა ბრიფინგი ნაციონალური მოძრაობის ბაზის უბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან გიორგი ონიანთან ერთად გამართა. ონიანმა შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდა გაასაჯაროს, რომ აბუსერიძის შტაბთან მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ვიდეო კამერების ჩანაწერები, რითაც მისი თქმით ნაციონალური მოძრაობის წევრების უდანაშაულობა დამტკიცდება. ონიანმა ინციდენტის პროვოცირებაში ქართული ოცნება და ირაკლი აბუსერიძის შტაბის წევრები დაადანაშაულა. გიორგი ონიანი არის მართალი, მისი თანამშრომლები არიან მართლები და კრიმინალურმა ჯგუფებმა აბუსერიძის თანამდებობით ფიზიკური ანგარიშტორება აწარმოეს ნაციონალური მოძრაობის წევრების მიმართ. ნამდვილად არ დაუშვებ, რომ სხვა უბნიდან მოსული ირაკლი აბუსერიძე რევდეს უბანს, აყენებდეს შეურაცხყოფას, ლახავდეს მის ავტორიტეტს და ფიზიკურად აპირისპირებდეს ადამიანებს ერთმანეთის მიმართ. ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებულ ფაქტებს ყვებიან თვითმხილველები. ისინი ამბობენ, რომ ნასვამი პირები ირაკლი აბუსერიძის შტაბთან იგინებოდნენ და კანდიდატის მისამართით შეურაცხყოფელ ფრაზებს სკანდირებდნენ. აბუსერიძის შტაბთან მდებარე ერთ-ერთი სუპერმარკეტის თანამშრომელი იხსენებს, რომ ღამის საათებში მაღაზიაში რამდენიმე არაფხიზელი პიროვნება შევიდა. მაღაზიიდან გასვლის შემდეგ კი ამ პირებმა აბუსერიძის შტაბის მისამართით გინება დაიწყეს. შემოვარდა ერთი პიროვნება, კონკრეტულად არ ვიცი ხა ვინ იყო. აი გინებით, შეურაცხყოფებით, რედგული, ენერგეტიკული იყი და მოკლედ აქეთ მოლარე შეეშინდა. ნუ გამოვიძახეთ ჩვენი დაცვის სამსახური. შემდეგ ეს პიროვნება გავიდა და რამოდენიმე წუთის შემდეგ იგი გინებოდნენ, ოცნების თანამშრომლებს აგინებდნენ. ქართული ოცნების ბაზის უბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი აბუსერიძე კი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრებს არამისი მხარდამჭერები, არამედ გამლელები დაუპირისპირდნენ. აბუსერიძე ამბობს, რომ ინციდენტის დროს ადგილზე დაცვის პოლიცია იყო მობილიზებული. მაჟორიტარების კანდიდატი ნაციონალურ მოძრაობას პროვოკაციაში ადანაშაულებს. ჩვენი შტაბის წევრი, ანუ ჩვენი პარტიის წევრი არავინ არ იმყოფებოდა და ამ ადამიანებს არ გამოდით ეს მძაფრ სიუჟეტიანი ფილმების და სცენების დადგმა და ჯობია სერიალებზე იმუშაონ, იმიტომ რომ 30 კაცმა რო ორი ადამიანი სემოს ეგრე რო დავარქვათ ბჭყალებში, არ ამგონია რომ დღეს რომელიმე ამ პრეს კონფერენცია გაემართათ და ან კიდე რომელიმე ფეხზე მდგარიყო. ინციდენტის დროს დაზიანდა ლევან გულბანის ავტომანქანაც. გულბანი იხსენებს, რომ აბუსერიძის შტაბის მიმდებარე ტერიტორიაზე მყოფ რამდენიმე ნასვამ ადამიანს, რომლებიც ყვიროდნენ და იგინებოდნენ, მან სიმშვიდისკენ მოუწოდა, რასაც შემდგომ მისი ავტომანქანის დაზიანება მოყვა. იყო სიტყვიერი შეურაცხყოფა და გინება. პირველ რიგში საარჩევნო შტაბის ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის მიმართულებით ხარი, რომ წესრიგი დაეცვა. ისინი იყვნენ არაადეკვატურ მდგომარეობაში, მთვრალები. ჩემ მანქანაზე დიდი დარტყმის ხმა იყო და რაზეც შემოუტრიალდი და ხო შევხედე ჩემ ავტომობილს, რომ დაზიანება ჰქონდა, მე უკვე ჩემ მხრიდანაც მოხდა. ინციდენტში მონაწილე ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი წევრი, რომელიც რესპუბლიკურ საავადმყოფოში ტვინის შერყევით გუშინ შეიყვანეს, სტაციონარი უკვე დატოვა. როდის მოხდება აღნიშნული პირის დაკითხვა, ჯერჯერობით უცნობია. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, დადგენილია ინციდენტში მონაწილე ყველა პირი. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 125 მუხლით მიმდინარეობს, რაც ცემას გულისხმობს.